თავარი არის ის თუ სიცოცხლეშივე მოახდინო, მოახერხო და გაიგო, დაინახო თუ ვინ ხარ სინამდვილეში, თუ რა ცხოვრობს ამ სხეულს, თუ ვინ არის ამ ტაძარში. ესე ნათქვამით კი არა, ან მოწოდებული თუნდაც რა ლოცვებიდან და იმიდან, არა, შენ თვითონ უნდა დაინახო, იმიტომ რომ კი იქიდან მოწოდებულსაც დაუშვათ შენ ეთანხმები, შვებაც გაქვს, რომ გეუბნებიან, რომ შენ სული გაქვს და არ ნერვიულობ, არ მოკვდები, არ არსებობს სიკვდილი და შენ გადახვალ აუცილებლად გარდაიცვლები და ეს სიკვდილი კი არ არის, გარდაცვალება არის. და კი ბატონო, ამას ეს ძალიან კარგი გრძნობა არის, როცა ესე გეუბნებიან, შენ ვირა ზნობ თავს მაგ დროს. კი ბატონო, მაგრამ ხო ცოტა ხანი გამოეცლები იმ ლაპარაკს და მერე ტკივა ისევ და რაღაცები გეშინია და ისენი. ამიტომ შენ თვალით უნდა დაინახო რა, სიკვდილი კი არ უნდა დაინახო, მართლა შეგიძლია დაინახო ვინც ხარ სინამდვილეში, იმიტომ რომ უკვე მაგას ხედავ. ეხლა ამ წამს, ამ წამსაც ის რაც სიკვდილის მერე იქნები, ამ წამსაც ხო არის, ანუ თუ რამე უნდა გადავიდეს იმ ქვეყნად, ხო, ეხლა არის ამ წამს. აბა როგორ გადავა, ხო არ გაჩდება რამე რომელიც გადავა, ის მე აღარ ვარ მაშინ, ხო, ის რაც გადავა, ხო, ის ეხლა თუ არ არის ამ წამს, რაც გადადის, მაშინ ის არც არის მაშინ. და თუ შენ ეთანხმები, რომ გადადის რაღაცა, რომ მოკვდები, მაშინ ის ეხლაც ხდება, ეხლაც ხარ, ეხლაც ეს არის, ეს გადადის მაშინ. ეს კი არა შეიძლება ამ ფორმით, მაგრამ ის რაც გადადის უკვე არის, ეხლაც არის, ესე იგი, ხომ? რაღაი გადადის. და ესე იგი ის რაღაცა, რაც გადადის, ის ყველაზე ფუნდამენტური და ყველაზე ფესვი გადადის, ხომ მართალი არის? ანუ სხვა გადადის, რა ქვია, შენი სილამაზე მაკიაჟი ან ტანსაცმელი, ხო, იმ ქვეყნად, ხო, გადადის რაღაცა, ის რაც უფრო ღრმად არის, ხო, ამ სიტყვების უკან რაც არის, ამ თვალების უკან რაც არის, ის გადადის, ხო? დაფიქრდით ამაზე. სიკვდილის გასაცნობიერებლად ადამიანს მიეცა 100 წელი. არა მარტო ამისთვის არა, მაგრამ ეს ერთადერთი რაღაცა არის სიკვდილი, საერთოდ საერთოდ მიუღებელია თითქოს სიკვდილზე ლაპარაკიო რა, ან რაღაცა თითქოს სიკვდილი ჯო არა რა, ეს როგორ შეიძლება იყოს მიუღებელი, როგორ დაბადება ისე სიკვდილი რა, იმიტომ რომ გარდაუვალი არის ახლა სიკვდილი, შეიძლება რაღაცა ცხოვრებაში არ მოხდეს, ან მოხდეს, მაგრამ სიკვდილი უეჭველი მოხდება. ნებისმიერი სხვა რაღაცა შეიძლება მოხდეს, შეიძლება არ მოხდეს. ახლა და ერთადერთი რაღაცაა, რაც შენ ცხოვრებაში აუცილებლად მოხდება, სიკვდილი მოხდება უეჭველი და 100 წელი გაქვს მაგისთვის დაახლოებით, ხო? რო ეს გააცნობიერო რა. გააცნობიერო რა და არ შეგეშინდეს მერე და რაც მალე გააცნობიერებ, მით მეტი ხანი იქნება კარგად და სიბერეც აღარ შეგაწუხებს მერე, როცა ზუსტად იცი რა გადადის. რა სიბერეს შეკაწუხებს კაცო, დაბერდები და დატოვებს ხეულს და წახვალ, რა პრობლემა არის? და აღარ სტკივილები არ გექნება სხვათა შორის რა. და თუ გექნება კიდე ხეულს ექნება და არინერვიულებს რა. ვაიმე მე მოვკვდები არ იქნება. ვაიმე მე ვკვდები, მე ვკვდები არ იქნება, გაიგეს? ხეული კვდება, ხო? იქნება ხეული კვდება, დაუშვათ პიროვნება კვდება იქ. ეგ იქნება, კი, აი ეს შენი დაგროვილი კვდება, დაუშვათ აქ მიღებული კვდება, ეს ინფორმაცია კვდება შეიძლება, ხო? ეს სიჩქეფე კვდება, ხო? მაგრამ შენ არ კვდები რა. ხო და რა, აი ხო მოკვდა სხეული როგორც გაჯეტი, მაგრამ შენ თუ არ კვდები, რა პრობლემა არის? პრობლემა რა არის? ანუ პრობლემა რა არის? პრობლემა რა არის? თუ არ კვდები, უმეტესობა, ხო. მოდი აი ამ კითხვაზე ვინმე მგაცეს პასუხი რა. თუ სიკვდილი პირდაპირ გაგებით არ არსებობს, ანუ პირდაპირ გაგებით როგორ ახლა? როგორ გონია ადამიანს სიკვდილი რა არის, რომ ვარ? მერე თუ როდისღაც რომელიღაც მომენტში ბახ არ ვარ. ხო. ესე იგი, მე ეს ზივარ დაუშვათ და აი მომდის სისხლი. ან რაღაცა რა ვკვდები რა. აი რა მნიშვნელობა აქვს რა და აი მიდის რა, ვიცლები დაუშვათ სისხლისგან ნელა, უკვე ხეულს ვეღარ ვზნობ, ვეღარ ძალას ვეღარ ვზნობ, სისუსტეს ვზნობ, დაუშვათ რა, სიბნელეა უკვე, თვალებსაც ვეღარ ვხედავ, აღარც მესმის.
მაგრამ ხო ვარ არა ჯერ ვარ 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 კიდე ვარ ვარ და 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 რაღაცა ჯადოსნური მომენტი არსებობს როცა აღარ ვარ აი დაფიქრდით რა რანაირად ეს შეიძლება არ ვიყო ძლიერი არ ვიყო ხასიათზე არ ვიყო თვალმაყურებელი არ ვიყო შემხები გძნობიარე მაგრამ ხო ვარ ყოფნაში არ არის არანაირი განსხვავება ჩვენ შორის რა ერთნაირად ვარ უფრო ხარ ახლა უფრო ვარ არ არსებობს ხო უფრო ვარ უფრო ხარ უფრო კარხასიაძე ხა შეიძლება უფრო ცუთხასიაძე უფრო უფრო წითელი უფრო მწვანე უფრო რა ვიცი მე უფრო ბოროტი კეთილი თუ გინდა რა ვიცი მე მაგრამ უფრო ვარ შენზე უფრო ვარ ახლა მე აი მე აქ შენზე უფრო ვარ ხო არ არსებობს ეგრე ვინ იძახის არავინ არავინ არ იძახის ხო ყოფნასთან ჩვენ სიღრმეში სიღრმეში ვიცით რომ ყოფნა არსად არ გაქრება აბა ხო დაფიქრებულ ხართ როდისღაც რომ ე ბიჭო რანაირად აი ხო ხო გაყოლილ ხართ მაგაზს რომ არ ვარ არ ყოფნა რა არის ხო თუ არ ვარ ანუ არ ვარ ვარ მაშინ და თუ არ ვარ ვარ მაშინ ვარ არ ვარ ვარ არ ვარი არ ვარი ვარ და არ ვარი როგორ შეიძლება არსებობდეს მაშინ არსებობს თუ არსებობს არ ვარი მაშინ არ ვარი ვარ რა და არც ეგ არის პრობლემა არ ვარი ვარ ანუ შეიძლება არსებობს მდგომარეობა ცნობიერების როდესაც არაფერს არაცნობია ეს ახლა მენტალური სავარჯიშო იყო სინამდვილეში უბრალოდ ვარ არ ხარ არა ახლა კი არავინ გამოცადოთ ეს და იქ კაფსულაში კი ნუ რა მიჩაწვეთ ხა სხვანაირად შეგიძლიათ ეს ნახოთ